pop channel-ი წარმოგიდგენთ. მოგესალმებით მეგობრებო. როგორ მოგეწონათ ჩემი წინა ვიდეო პლანეტები, სადაც საუბარი იყო მზის სისტემის პლანეტებზე. გადავწყვიტე სხვა თემაზე გამეკეთებინა ვიდეო და ერთ ძალიან საინტერესო თემას მივაგენი. მოდი დავიწყოთ. უცხო პლანეტელებთან კონტაქტი. კორნელის უნივერსიტეტის მეცნიერებმა ახალი გამოთვლების შედეგი გამოაქვეყნეს, რომლის მიხედვითაც უცხო პლანეტურ ცივილიზაციებთან კონტაქტი 1500 წლის მერე დამყარდება. ფერმის პარადოქსისა და არაფრით გამორჩეულობის პრინციპის ანალიზის შედეგად ასტრონომებმა დაადგინეს, რომ უცხო ცივილიზაციებთან ნებისმიერი სახის კონტაქტამდე დედამიწერებს 1500 წელი აშორებს. ფერმის პარადოქსი სამყაროში უცხო პლანეტური ცივილიზაციების არსებობის შანსების სიმრავლისა და მათი აქამდე აღმოუჩენლობის შეუთავსებლობას გულისხმობს. ანუ, თუ მხოლოდ ჩვენს გალაქტიკაში ასობით მილიარდი ვარსკვლავია, აქედან ათობით მილიარდი ჩვენი მზის მსგავსია, რომელთა გარშემოც ბრუნავენ პლანეტები და მათ შორის დედამიწის მსგავსები, ხოლო არაფრით გამორჩეულობის პრინციპის მიხედვით, თუ დედამიწა ტიპური შემთხვევაა, მაშინ არსებობს შესაძლებლობა, რომ რომელიმე პლანეტაზე, რომელიც დედამიწის ასაკისთან უფრო ძველია, აღმოცენებულიყო ცივილიზაცია, რომელიც გამოიგონებდა კოსმოსური გადაადგილების სხვადასხვა ხერხებს. ამასთანავე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გალაქტიკა ძალიან დიდია და მასში სისტემიდან სისტემაში მოგზაურობას მილიონობით წლებით შეიძლება დასჭირდეს, ჩვენამდე ვიღაცას უკვე უნდა მოეღწია. მეცნიერების აზრით, ჩვენ არ უნდა ვიცადოთ 1500 წელი და პირიქით, კვლავაც უნდა განვაგრძოთ სხვადასხვა სიგნალებისა და ნიშნების ძებნა, რათა რამე არ გამოგვეპაროს. ჩვენი მხრივ კი დედამიწიდან უკვე 80 წელიწადია კოსმოსში რადიოსიგნალები იგზავნება, რომლებმაც 80 სინათლის წლის რადიუსში მდებარე 8531 ვარსკვლავამდე და მათ სისტემებში არსებულ 3545 დედამიწის მსგავს პლანეტამდე მიაღწიეს, მათ შორის არის ქართული სიმღერა ჩაკრულოც. თუ რომელიმე მათგანზე ტექნოლოგიურად განვითარებული ცივილიზაცია ცხოვრობს, მათ ამ სიგნალების დეკოდირება და რამდენიმე ათასი დედამიწური ენის გაშიფრვა მოუწევთ. ჯერჯერობით ამ მცირე ინფორმაციით შემოვიფარგლები უცხო პლანეტების შესახებ. გმადლობთ ყურადღებისთვის. დაელოდეთ მომდევნო ეპიზოდს. მანამდე კი ეთერშია ჩაკრულო.